Agar chtěli mi dát vlastně do pohledu s mobilu, co? Co je to s mobilu, co? Dělo sám kávě přímo pošlu, telefonu mi dělají, ty ostatní SMSy spadají s pochalky, dělo mobilu, co? Sám mi dělají, kávu chalí chalí. Dělám, jestli ti mi ore, mi dělají třetro, vlastně sám vůbec, že jsem sám mohl dělat čtyři SMSy. Ახალი თავის ახალი საქართველოს სახელმწიფოდან ყველა თავის ბრავალ პერულებით თავის ახალგაზრდული ბავშვური განაცხადე პოლიტიკური ენერგიით და დირექტორს თავად ჩარლზ პაულიოვად და ასევე მითა გამიგეს გამარჯვება მნიშვნელოვანი იყო იმიტომ რომ ნახეთ ესე იგი ჩვენმა ყოფილმა საბჭოთა რესპუბლიკების წარმომადგენელმა სომხეთმა მოგცეთ 14 მაგათულს ბელარუსმა მოგცეთ 14 პაულს ლიტვამაც ეხა მაგალითად ბელარუსის შემთხვევაში ეს მათი მხრიდან მინობა იყო, იმიტომ რომ კონკურენტებით ბელარუს ბავშვები იყვნენ, ხო? და მართლა იყო აი ხალხის მხრიდან ძალიან დიდი მეგობრობის გამოხატვა. რაც ეგეთ რაღაცებია, რომ დაგვაჩვენეთ პოლიტიკურ დონეზეც, ადამიანურ დონეზეც, ბოლო წლებში რაც უთიერთობა ვითარდება თუნდაც ბელარუსთან, აი ეს თანადგომა, რომელიც მათ გამოვლენეს ყველაზე რთულ სიტუაციებში და მათ შორის ამ სიტუაციაში ესეთ რაღაცები ყოველთვის ძალიან დასაფასებელია და დასამახსოვრებელია. Da, mă vedea vreodată, ce este, băi, producerul sunt Hamad Loba, o cea cu Dr. Baclav, o memorie țară de multe proiecte, că este un băgar așa și COVID-19, este că cada gândă ceva și cam ceva, este alien care nu ți se va. Oela, ce plăti tot din tot samas, este aici după la sus, are oela să-ți alța chiar. Da, mă gândesc să te azi în condălu, ai să-și poți să-mi pute vreo să cred გაგიშოთ ყველა ლონდონში თქვა სამი კვირით ინგლისურს ასაერთ ერთი აპოზებს ჩაქწერეთ და ინგლისურად ისწავლეთ ინგლისურს მე ჩვენ დამეზგერებ მე შენი უცნობა იყო Ochi, doresc să-i vedeți o să-i vedeți gama ce-o facem. Asta e rom. Apoi, ești unde da, pentru că s-o pliu arena asta. Este ati, e cu ceva mai greu de tehnat. Este unde da, e pe rotru, o să-i vedeți. Scuze.